ჩემი სოფელი სულ შედგება 60 ოჯახიდან. 60 სახლი დგას, ამ 60 სახლში 8 ბომბი ჩამოვარდა. ძალიან მძიმე სიტუაცია იყო. ძალიან ცუდ მდგომარეობაში ჩავარდნენ ხალხი. არ ქონდა სასმელი წყალი, სარწყავი სისტემაც გადაიკეტა. მინდოდა რომ ჩემი სოფელი რამენაირად მოსახლეობით შველა ქონოდა და მდგომარეობიდან გამომეყვანა, დეპრესიაში იყო ხალხი ჩავარდნილი და რაღაცა შედეგი დამეტო. ფონდი ტასო იყო, რომელიც დამეხმარა ამ საქმიანობის გავრცელებაში და გაკეთებაში. თოთხმეტი წელიწადი ვულდი დედას ინსულტით დაავადებულს, რომ გარდაიცვალა, მე დავრჩი მხოლოდ ისე და არაფერი არ ხდებოდა ჩემ ცხოვრებაში. მინდოდა რაღაცა სიახლე და სიახლე და ეს ყველაფერი ამ არასამთავრობო ორგანიზაციების დამსახურება, ჩემი განვითარება, ჩამოყალიბება, მებრძოლ ქალად ჩამოყალიბება. ამჟამად თვითმმართველობასთან თანამშრომლობის კომიტეტის თავმჯდომარე ვარ. გაეროს ქალთა ორგანიზაციის დახმარებით დავფინანსდით, შევიძინეთ 9 ფუტკრის 9 ოჯახი და აი ამ ხნის მანძილზე გავამრავლეთ და ახლა ყავს 12 ოჯახი. თაფლიც ამოვიღეთ და ეკონომიურად ცოტა დამოვედით წინ. მეზობლებსაც გაუწიეთ დახმარება. ფუტკარს უფრო ძალიან დიდი ის არ უნდა მუშაობა და ქალებისთვის ეს უფრო ის არის იოლი საქმეა და თაფლიც უფრო გასავლიანია და ღირებული არის და ამიტომ ეს გადავწყვიტეთ ეს პროექტი და გავიმართლა. ფონდი ტასოს მხარდაჭერით და გაეროს ქალთა ორგანიზაციის დაფინანსებით გააკეთეს, დაწერეს პროექტი იმის გამო, რომ თემის ბავშვებს ქონოდათ საჭიროება ხელმისაწვდომობა ამ წიგნებისთვის, მოიპოვეს გრანტი, გააკეთეს ბიბლიოთეკა. ბიბლიოთეკა გაკეთდა ჯგუფის ერთ-ერთი წევრის ბინაში. ჩვენს კრისტიანელთა დასახლებაში საჭიროება იყო ბიბლიოთეკის ქონა, იმიტომ რომ ჩვენ ბავშვებს არ ქონდათ ხელმისაწვდომობა წიგნებზე, არც სკოლის სასკოლო წიგნებისთვისაც არ იყო ხელმისაწვდომი. სოფელი ტირზნისი ძალიან ახლოს მდებარეობს ოკუპირებულ ზონასთან. 2008 წლამდე სოფელს ფაქტურად სტაბილურობა იყო. კი, რა თქმა უნდა, იყო მანამდეც რაღაცა ფსიქოლოგიური მომენტები, იმიტომ რომ მუდმივად ცხოვრობდით კონფლიქტის და დაძაბულობის პერიოდში. მაგრამ 2008 წელი იყო რაღაცა განსაკუთრებული საშინელება, რაც მაგამდე ჩვენ ადამიანებს არ გვენახა. ეს იყო მასიური კონფლიქტი, რომელიც ძალიან დააზარალა. 2009 წელს შემოვიდა ჩვენთან ორგანიზაცია ფონდი ტასო ეკონომიკური ინდივიდუალური გრანტებით. და რა თქმა უნდა, შემოვიდა სკოლაში, რათა აი ეს ინფორმაცია უფრო მასშტაბური გამხდარიყო და მასშტაბების გავლით გასულიყო, ანუ გავრცელებულიყო. აი იმ ეტაპიდან დაიწყო ძალიან დადებითი ცვლილებები ჩემს ცხოვრებაში. და რასაც ახლა უყურებთ, აი ეს ორგანიზაცია,
სათემო ორგანიზაცია, რომელიც ახლა იამ სოფელში არსებობს, ნაბიჯ-ნაბიჯ მიდიოდა ეს პროცესები და დღეს უკვე ვთვლი, რომ უკვე ძლიერები ვართ, იმიტომ რომ დიდი ორგანიზაციები, როგორც არის ფონდი ტასო და გაერო სხვათა ორგანიზაცია გვამაგრებენ და მხარს გვიჭერენ. ადამიანები თვითონ, ქალებიც და საერთოდ თემის მოსახლეობა მიხვდა ის, რომ არის რაღაცა გარკვეული პრობლემები, რომლებიც მათ რომლის მოგვარებად მათაც შეუძლია და არა მარტო სამთავრობო სტრუქტურებს. ყველაზე დიდი აკორდია ამ პროექტში, რაც იყო, ეს არის სათემო ორგანიზაცია. ზუსტად აი ამ საინიციატივო ჯგუფებისგან და ლიდერი ქალებისგან შეიქმნა ეს ორგანიზაცია, რომელიც უკვე მუშაობს ფართოდ, ანუ არა მარტო საკუთარ თემებში, არამედ მეზობელ თემებშიც. ამ ორგანიზაციაში მოსვლის შემდეგ შეიცვალა ჩემი ცხოვრება. ხალხის მხრიდან მოდის დადებითი განწყობა. ჩვენ გავხდით თემში ცნობადები, გაუჩნდათ მოსახლეობას ჩვენს მიმართ იმედები.